კომპანია ჩემპი გორის რაიონში სოფელ დიჩი საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოციალური საწარმოა, რომლის მიზანია ადგილობრივი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური გაძლიერება. ევროკავშირმა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა კომპანიის განვითარებაში, როდესაც პირველად ვიწყებდით ექსპორტის მიმართულებას და გვჭირდებოდა საწარმოო სიმძლავრეების ზრდა, ევროკავშირისგან მივიღეთ ფინანსური მხარდაჭერა და შევიძინეთ შესაბამისი დანადგარები. შედეგად გავზარდეთ წარმოების მასშტაბი, ჩემპის გუნდს შეემატა 6 ახალი თანამშრომელი ქალი, ხოლო პარტნიორი ფერმერების რაოდენობა 25-მდე გაიზარდა. ჩვენ ვიბარებთ და გადავამუშავებთ არ მხოლოდ სახილს, არამედ მალფუჭებად ნედლეულსაც და ამ მხრივ ავითარებთ როგორც უდანაკარგო წარმოებას, ასევე ვამცირებთ გარემოს დაბინძურების რისკს სასოფლო-სამეურნეო ნარჩენებისგან. ევროკავშირის მხარდაჭერა არა მხოლოდ ჩვენი კომპანიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ჩვენი კომპანიის მხარდაჭერით ფერმერები ძლიერდებიან და ადგილობრივი მოსახლეობაც როგორც ეკონომიკურად, ასევე სოციალურად.